Ganscade băși măgăsun cu acolo pe măgăne des. Romesa tot zdați vigiați, să merăm cu asta vascu jadem scobre vedem în el. Arsăm chiar zilele vise nu pleacă. Thaviar arga ga cadare ulan. Arica a xalcișe tot pe bolii al meu. Cădă o demisar scob arceu nevici în a perioadă. Când sub de ozdăcut iulis mi va tătăn. Ozdă tertmet iulis moguvi da. Calatis procuratorii dan. Șet copine va scobre ulepso. Ich neboda reagireba am faptul că așa ireptro a ghidras este să amartiză. Da, și am cei drăguți bolu, adevși, copilul meu, mă coboară bolu, masale vida da edo. Reagăxta, am pus gând malu bășu, trei pus gând malu bășu. Iți ati masale pus mă coboară da deba, rishem de gheț, arșeț cu tine da, poate că urat, copilul meu de zeba bolă pere ați alții. Arșeț pus gând arare să reagireba am coboară reagirea așa. Zares. Cutaș, să cătul uscala cutaș este Maria, Romelz, Mimartaus, sau cu procuraturas, patron Alexandre Mindașulțu, Moaftinu Sampas, Tanta Cafire, Iagireba. El s-a ales Mimartului, Imeretis, Sakatul și Nagasamesu, Imeretis, la acea legeți cum mi se dă cum o sunetis, Sampharul, Tavar Samartelu. Mimartului, Gromelic, Vatsno, Vepsul, Racion, Mimartului, Taic, cu Amastan și Tobli, Vatska de Vazeda, Iagirebi s-a dus, Gata Exana, Kalakis, Kalakutaisi Samartelos. Acuiaris, Sakatul și Negan Sakatul Samitus, Racia Recum, Mr. Kumus, Samarul Tavar Samartelos, Kutaisi Sakalakus Samartelos, Polisis, Meoregan, Opilevis, Ufrosis, Sereli, Rom, Romelic, Squat, Obinetro, Kamukit Kulik, Naismo Kalake, Vince Ganska de Vajari, Mopanili, da, amis Paktan, dacă și repet, Matet Novaru, Kalaki Samartelos și Daitsko Gamodzevada, Igini Gal, Zelevin, am Sakmenovas, Acuiaris, დასავლეთ საქართველოს საქალაქო საოლქო პროკურორის წერილი, რომელიც ქვემდებარეობით მიმართავს ქუთაისის საქალაქო პროკურატურას, რომ შემოსული არის ერთობლივი განცხადება და იქნეს განხილული. აქვე არის ქალაქ ქუთაისის რაიონული პროკურატურის განცხადება, რომელიც ავალებს, რომ აღიძრა სისხლისამართლის საქმე 254-ე მოხლით და ავალებს ქუთაისის საქალაქო სამართველოს რომ შემჭიდროებულ ვადებში მოახდინოს ყველა საჭირო დოკუმენტაციის პროგრამა. ეს არის 31 ივლისის ივლისით დათარიღებული ესერელა. დღეს არის 17 ნოემბერი. ასე რომ არავითარი შემჭიდროებული კი არა გაწელილ ვადებში დაც რო ყოფილიყო ეს ვთ მაინც უნდა ყოფილიყო მიღწეული რაღაც. განსხვავება. აქვე არის ის გამოძახებები საპატრულო პოლიციის 4 გამოძახება. რომელზედაც შედინდი არის შესაბამისი. საუთე. ანუ ახლა აპირებთ მიმართოთ სასამართლოს, იმიტომ რომ პოლიციაში არაფერი არ გამოვიდა. მიუხედავად რომ იქაც უკვე იმედებია, იმიტომ რომ ხალხში დაეკარგა წმენა, იმისა რომ სულ ერთია, მაინც ვერაფერს მიოქცევ, იმიტომ რომ მას ფარველობ. Საინტერესო არის ვინ ფარველობს და ვინიც არის. აი საინტერესებს ხართ. ამის გაგება აინტერესებს. ახლა მე მოვლილი მაქ მსოფლიო სხვადასხვა ქვეყნებიდან, იქ ოფიციალურად არის დაშვებული, მაგრამ ეს უფრო გატარებულია ყველგან, იცის სახელმწიფო მიცის და იმას დაჟები პოლიცია ყავს თავისი და ემსახურება და ასე ახლა მიგდებული ისე რომ მაგას თავის ეკი მიჭირდება, იქაურობა, სამედიცინო მეთვალყურეობა ჭირდება, თავის დაცვა ჭირდება. თვითონ ფარგლებში დარეგულირდებიან და შეიქმნება პირობა იმისა, რომ ეს ვთქვათ აუცილებელია და ვთქვათ საზოგადოებრივი გულისყრომას არ გამოიწვევს, შეიძლება დაერთოს უფლება, მაგრამ ეს მხოლოდ ის როგორც მე ვთქვი თავში და რა ისე რაღაც ჩუმად ქონდეს ასეთი რაღაცა და ხო შეიძლება ექიდან ათასში ციდა უბედურება ვრცელდება და გავრცელდა საზოგადოებაში, მაგრამ ვის მომკითხოთ? მე შე არ უნდა იყოს აკრძალული, იმიტომ რომ ესეც როცა შემოსავლებზე საუბარი, ესეც შეიძლება აქციო შემოსავლის წყარო და არ ისე არ იქცეს, რომ არ მოხდეს დიდი რაღაცა ინფექციების და დაავადებების გადადება ამ უკეთესი პროცესია. Ara or mohrem prostocis legalizeps. Imitoro qela mere da es sazogadobashi ro khtebodes titon esmis. Unjobes alo esegi marginalizeba moral sazogadobis
ეს მარგინალიზება ხდება და ეს თავს ერთ ორგანოში სადღაც რომელიც თავის თავად იფრენს გარიყულებად ჩემი ეს მორალურად აი მას როცა მოუჭერდეს მე სექსი უნდა გახდეს ლეგალიზებული და არა პროსტიტუცია მე ვარ სექსის ლეგალიზების მომხრე.